გამარჯობა, ტელეკომპანია მეცხრე ტალღის ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლოვა. პარლამენტის გადაწყვეტილებით უცხო ქვეყნის მოქალაქეებსა და უცხოურ კომპანიებს ძროებით უწერდებათ უფლება დაისაკუთრონ იჯარით აიღონ ინვესტიცია განახორციელონ სასახლე სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთებზე. ეს შეზღუდვა ძროებითია და 2015 წლის 1 იანვრამდე იმოქმედებს. მიღებული კანონპროექტის ავტორების განმარტებით, მათ მიზანს ქვეყნის ეკონომიკური უსაფრთხოების, სუვერენიტეტის, კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის დაცვა წარმოადგენს одგენ შეზღუდვა უცხო ქვეყნის მოქალაქესთვის სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლების მინიჭებაზე მანამდე იქნება ძალაში ვიდრე სახელმწიფო სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების შესახება ერთიან პოლიტიკას არ შეიმუშავებს რა დედები ანუ არყოფითი შედეგის მომტანი იქნება კანონი ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენი სტუმარი ისაუბრებს წარმოდგიდენ ფრაქცია ქართული ოცნება კონსერვატორების თავმჯდომარის ბატონ გიგაბੁკიას ბატონო გიგა მოგესალმებით კონსალმები, მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს, მაგრამ თავში მე დავუნიშნო რომ არავინ არ უსმის ინვესტიციების გაკეთებას არც უცხო ქვეყნის მოქალაქეს არც და თავში ვეი ცოტა ისე იქ და განო წარმოდილე მხოლოდ კერძო სააქციოების შეძენაზეა შეძობითი შეძყობა გასაგებია, დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი დღეს უმცროსობის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა ეროვნული მოძრაობის წევრება უარი განაცხადა გადაცემაში მონაწილეობაზე. ჩვენი წესების თანახმად, შესაძლოა ერთ-ერთი მხარე უარს ამბობს გადაცემაში სტუმრობაზე, ეკითხება რეგიონული телеკომპანია გვაწვდის. ამჯერად ჩვენი სტუმარი телеკომპანია მეცხრე ტალღის ჟურნალისტების მიერ მოწოდებულ კითხვებს უპასუხებს. სანამ კითხავზა გადავალთ ბატონ გიგა თქვენ ზოგადად შეგიძლიათ თქვენი აზრი გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით 25 წამი გაქვთ გისმენთ იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა იყო ბედისახანა ბარ ამიტომებული ჩალის ფასადი qedebuda და qedulobdnen kartuli mitras utskhveuti utskho k'ertnis mokhalakheebi chveni gadatsotilebi droebis checherebulia kartuli mitris gasvriseba utskho u k'ertnis mokhalakheze rameto kartuli maglekhma mieze shesadloba moidgas suli ganakhortelos investitsia da kartuli mitras sheunatsrundes kartlos დიდი მადლობა ახლა კითხვებზე გადავდივართ და ტელეკომპანია მეცხრეტალღის პირველი კითხვა ასეთია რა საფრთხეს შეიძლებას უცხოელებს მეწის მიყიდვა როგორც იცით, ქართული მეწა ძალიან ჩალის ფასადი კიდებოდა, ხოლო უცხო ქვეყნების მოქალაქეები მთელ მეწას იძენდნენ ძალიან იაფად. ამამ შეიძლება საშიშრობის ძენ შედააგნოს ქართული გლეხი მის ძარჩს საერთოდ მეწის გარეშე, რამე თუ გაქირავების გამო ისიც ძულებული იყო, გაესხვისებია ჩვენი მიზანია ქართულმა გლეხმა თვითონ შეძლოს მოიყოლოს მოსავალი და გაძლიეროს სოფლის მეურნეობა. ავტონოგიგა, როგორც ريا თქვენი პროგნოზი აღნიშნული რეფორმის განხორციელებით ხომ არ შემცდება ინვესტიცია სოფლის მეურნეობაში? პილიკეთ სახელმწიფო მოვალეობა და სოფრეს მოლოდნობაში არის პრიორიტეტი და სახელმწიფო გამოთხადებული ინვესტიციების განხორციელებას და ინვესტიციების ჩადებას პილიკით ყველა მიესალმება, ხოლო კერძო სექტორიდან არ შეიძლება სანამ არ იქნება კანონი მიგრაციის შესახებ მიღებული, ეს შესაძლა იქნება მხოლოდ ძროებითი მოლოდავე. იმის შემდეგ უკვე მიგრაციის კანონი დაარეგულირებს ამ თემას და ესაში შეშრება იქნება მოსხლი. ديدи мადლობა და телекомპანია Мецхრე ტალღის ბოლო квиტვა ქალაქების ტერიტორიებზე არსებული სასოფლო-სამეურნეო მიწების მეპატრონებს რატომ არ მიეცათ შეღავათები რითიც სოფლის მეურნეებმა ისარგებლეს ა ზოგადად საფრეს მეურნეობის მიწებზე არის და პროდუქტზე დიდი შეღავათი გამოცხადებული დღეს ჩვენ მივიღეთ კანონპროექტი რითაც 200000 ბრუნვის კონა და მოგებიის კონა ფგობერების აგროწარმოების საფრეს მეურნეობას განთავისუფლებული იქნებიან გადასახადებიდან მათ შეიძლება აწამოონ რეალიზება გაუკეთონ მოგება მიიღონ ჩადონ ინვესტიცია საფრეს მეურნეობის პროდუქციის განვითარების თავის და განვითაროს საფრეს მეურნეობის მიმართულებები და ბოლოს გვთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა, ასე 25 წამი გაგვთქის მენტ. და სახელმწიფოში აუცილებელია განვითარდეს სოფლის მეურნეობა, რათა მოსახლეობის დიდი ნაწილი სწორу სოფლევად, მაგრამ უნდა დამთავრდეს. თოხის ეპოქა ადამიანები უნდა გადავიდნენ თანამედროვე ტექნოლოგიებზე, მათ უნდა მიეწესოს შესაძლებლობა IT-ისონ ეს ტექნოლოგიები გიები გაერთიანენ დიდი კორპორაციების შექმნან და სოფლის მეურნეობას აქვს ქვეყანაში დიდი პოტენციალი, მით უმეტეს, შესაძლოა ჩვენი პროდუქციის გასვლა რუსეთში და ევროპაში შეუწყობდავათ იქნება შესაძლებელი. დიდი მადლობა ბატონო გიგა კიდევ ერთხელ იმისთვის რომ მიიღავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ტომარი გისურვებთ წარმატებას დიდი მადლობა კარგად ბრძანდებოდეთ ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს მე გემშობებით მომავალ შეხვედრამდე